ძირფასად ტელემაყურებლებო, ეს არის სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. მე ისევ აჭარაში ვარ და ეხლა ჩემი სტუმრები და თან მასპინძლები უნდა წარმოგიდგინოთ. ესენი არიან ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრის ხელმძღვანელი და მსახიობები. მოგესალმებით. მოგესალმებით. დამპირდით, რომ მიიღებთ თქვენს ტაძარში, თეატრში და უფრო ფართოდ გავაშუქებთ თქვენს მოღვაწეობას. ბატონო ანდრო, მომიყევით, რა ხდება თქვენთან თეატრში? გარდა იმისა, რომ ძალიან სასიამოვნო საღამო მოგვიწყეთ, ისე ძალიან დიდ მადლობას გიხდით და აი მაინც იმერული სისხლი რას ნიშნავს? ხო თქვენთან მასპინძლები ხართ, თან არა ვართ. მასპინძელი თქვენ ძანდებით, ამას პირდაპირ გეუბნებით. ჩვენ ხო ვიმყოფებით ძალიან სასიამოვნო პროცესში. და ეს პროცესი სასიამოვნო ორმაგად. დილიდან დავიწყეთ რეპეტიცია და დაახლოებით რამოდენიმე წუთის წინ მოვჭით ამ რეპეტიციას და დავამთავრეთ, იმიტომ რომ ცოტა ხანში პრემიერა გვაქვს თეატრში. ვერთო გისმინო და მერთმა ისექნას, რომ ბევრი კეთილი და კაი საქმე გვეკეთებინა სრულიად ყველას და ღვთისწყალობა ყველას და ღვთისწყალობა იმას, რასაც ჰქვია ჩვენი კერა, ჩვენი სახლი, ჩვენი სამშობლო და ჩვენი საქმე პროფესია. იმიტომ რომ თუ ყველა საქმე გააკეთა, ამ ქვეყანაში ყველაფერი გააკეთებინა. რამდენი წელია რაც ხელმძღვანელი ხარ? უი, უკვე მერვე წელი დაიწყო. დავბერდი ამ პოსტს. თეატრის ინტრიგები როგორ გაუძელით? იცით რა, რეჟისორის პროფესია, ფილოსოფოსის პროფესია. გაიცი და ყველამ გაიცი და ძალიან ძლიერი ხარ თეთყობა. კი, ვარ. ვარ, იმიტომ რომ არა. არა. მე უბრალოდ იცით რა, აი წესი თავზე უნდა მემყავდეს ყველაფერი, ისე არ მიყვარს ხმის აწევა, მაგრამ ჯერჯერობით არ მემხობა და აქედან გამომდინარე მგონია რომ უფრო მაგარი ვარ, აი რაღაც მოთმინების ხარჯს. Ну, რაღაცა ვცდილობ ოდნავ ფილოსოფიურად შეხედო ყოველ. ეთყობა სამართლიანი ხართ? არ ვიცი, ეს ამათმა ილაპარაკო. თქვენც თეატრში გაზრდილი ბავშვი ხართ, ზუსტად ვიცი. შეკითხვასაც ეთყობოდა. და რომელ თეატრში ისიც ვიცი. აი ჩვენ სამეული ბედნიერები ვართ, რომ მოვყვება ბატონიად, რომ მე 90 წლიდან მომყვება. ყველა ერთმანეთს ვული, ყველა ერთმანეთს გვერდში ვარ, ყველა ერთმანეთს. და მოხარულები ვართ, რაც უფრო მეტი ნიჭიერი მოვა და ახალგაზრდა. აი მე და ანუ მაგალითად რამოდენიმე წელია შევერთდით დას და ნამდვილად თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ერთი დღეც არ მიკურნია თავი უცხოდან რაღაც რთულ მდგომარეობაში. პირველი ვეთქვიდან მართლა ისე მიიღეს, რომ 4 წელი აქ ვარ და გონია, რომ ამათ ხელში გავიზარდი, ამათ ხელში ავიდგი ფეხი, ვისწავლე საუბარი და მართლა საკუთარ სახლს შეგვცნობ თავს და ერთი დღე არ მქონია ის მომენტი, რომ და შეგრძნება, რომ სტუმარი ვარ, უცხო ვარ. Ну, ხა თეატრის ესეთი არსებობის ყველაზე მთავარი ნიშანი ის არის, რომ თაობათაც სხვა უნდა ხდებოდეს ძალიან ჰარმონიულად. ხა ამათი არ მიღება როგორ შეიძლება ბოლოს. აი ამ დასმა, აი ამ არტისტებმა ამ უკანასკნელი 7 წლის განმავლობაში ბევრი ფესტივალი მოიარეს. ჩემი პირადად ჩემი სიამაყის საგანია ის, რომ ჩვენ ერთხელ ავიღეთ პრიზი საუკეთესო თეატრალური დასისთვის ძალიან სერიოზულ საერთაშორისო ფესტივალში და აი ეს მაჭულის გაფთარი მაჭული ბოლოში როზის, აი იმან ერთ-ერთ ძალიან პრესტიჟულ თეატრალურ ფესტივალზე აიღო პრიზი მამაკაცის საუკეთესო როლისთვის, ოღონდ ქალის საუკეთესო როლი აიღო ქალბატონმა მაია მორგენშტერმა, რომელიც მელ გიბსონთან ღვთისმშობელს თამაშობდა. ბატონო ტიტერ, მაინტერესებს რა შეგრძნება იყო, როცა თქვენ აი ამ ხელა ჯილდო მიიღეთ? მართლა ძალიან დიდი სიხარული იყო და ყველა სასაცილო ის არის, რომ მე არც ინგლისური და რუსული და ქართული არ ვიცი, მეც კომუნისტების ძონდელი ბავშვი ვარ და ვიყავი ფესტივალს. და სცენაზე ვიყავი, პირველად დაემართა, რომ რა უნდა ხო კიდე ჩემჯდოს ხელზე ჩამოვედი და ნუ მთელი საღამო ამას ვაანალიზებდი, რომ მართლა ძალიან დიდი რამ მოხდა, იმიტომ რომ არ ველოდით არავინ. ცოტა რაღაცა მოვიწყინე და არ გიხდება ესე და ხო არ გავხურდეთ? გავხურდეთ, გავხურდეთ. გადაგეგრძელებთ. გაიხარეთ. გვაბლუთ. კეთილი იყოს ჩვენი გაცნობა. ძალიან მიხარია, რომ
ახლა ერთად ვართ ჩვენს აი ჩემი მაყურებელი, რომელიც მართლა ძალიან მიყვარს, რომ არა ჩემი მაყურებელი და თქვენი მაყურებელი, ჩვენი ასი იქნება კაპიკი. აქედან გავუმდინარე, მუშაობთ, იმიტომ რომ მაყურებელი გყავს და გაგიმარჯოს მაყურებელთან ერთად. ამინ, ამინ, ამინ. სული და გულით გვერდებიან საბრძოლოს და მინდა რომ საერთოდ ყველა ამ ქვეყანაში და საერთოდ ქვეყანას საერთოდ ყველა იყოს ძალიან კარგად. ამი მთელი მსოფლიო არის ჩვენი მაყურებელი. ბატონ დავით, მომიყევი თქვენ შესახებ. 2006 წლიდან ვარ ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობი. რაც ბევრი ჩემს თავზე არც გამომდის ლაპარაკი და არც ვიცი პრინციპში რა უნდა გითხრათ, ცი? სხვა რა კურსით დამანახეთ აი თქვენი კოლეგები, ვინც აქ ხედავთ? მე ძალიან მიყვარს და ძალიან დიდ პატივს ვცემ ჩემს კოლეგებს. და სულ ამას ვიძახი, რომ ესენი არიან ჩემი ოჯახის წევრები. ამათთან მე უფრო მე დროს ვატარებ, ვიდრე საკუთარ შვილებთან და საკუთარ მეუღლესთან და ოჯახთან შესაბამისად. ჩვენს ქვეყანას დავუცხა. საქართველოს, რომელიც ძალიან გვიყვარს ყველა ჩვენ დაგანს და მე მოვიფერებ ჩვენს ქვეყანას, აი იოსებ ნენაშვილს აქვს ფანტასტიკური ლექსი, რომელიც ძალიან მიყვარს. ვაზის ძირში დარწეული აკვანი. სალამურის სამური კუნესა, კმირობის და უკუდავების ზღაპარი ხალხში თქმული რუსთაველის ლექსად. მამა პაპის წმინდა სისხლით ნაბანი, სისხლები დანთებული მარად, უსკულებში ჩანჩქერების შკაფანი მთებზე თოვლი, ბულბულები ბარად, ზოგან ირმების შოგია, ზოგან არწივნი ქრიან, არის ასეთი ქვეყანა, მას საქართველო ქვია და თვალთანადი, ქალღვაჟების ნათქვამი იავ ნანა, ურმული და რერო, ერთ თხილის ხუს ხაცმაც სიმურად გაიყოფს მას, თავისთვის განა მეტი უნდა, სულს მოყარეს, გულის კარი გავღო, სახლის კარი ღია არის, მუდამ ერი, გულადი, ურადი სტუმარს ღვთის კაცად თვლიან, არის ასეთი ქვეყანა, მას საქართველო ქვია და დავამთავრებ აქ აღარ გამოსულებს. იყო ამისთვის მე არ მისწავლებია. ბატონ ანდრო, დიახჩემთ, თქვენთან ვარ ალავერც ალავერის მოდელი აღმოგიშოთ. მე მინდა თქვენი დასი დავლოცო და ყველაზე უხუცესი მსახიობები მინდა მათ შეუთვალო მოკითხვა. ბატონ მანუჩარ შერვაშიძეს, კალდონ ნინიკოს, ბატონ ბერდიაინსკირველს, ამასთანებზე აიღო ჟორა შავგურძის პრემია ბატონმა ბერდიაინსკირველმა და მიულოცო თქვენი გადაცემიდან ეს კალდონ ნუნუ ხინიკაძე აუცილებლად. კალდონ ნუნუ ხინიკაძე დიდხანზე ჯანმრთელი თეატრის უხუცეს წარმომადგენელს. ყველას დიდი მადლობა მათი არსებობა. გაუმარჯოთ. გაუმარჯოთ. ჩემ გადაცემას თუ უყურებ? უყურებ, უყურებ. თქვენ გადაცემას ძალიან დიდი წარმატება აქვს ეს. ამ წარმატების შესახებ აბსოლუტურად ყველა ჩვენთაგანისთვის აბსოლუტურად ყველაფერი ცნობილია და ვიცით არ მეკვეს ეს წარმატება, იმიტომ რომ რაღაც ძალიან დიდი პოზიტივის მომწამია თქვენ გადაცემა და ღმერთო მშვიდობით გატაროთ ამ სულ გზაზე, იმიტომ რომ რთული რამეა შოუმენობა ჩემზე უკეთიც. ძალიან რთულია შეინარჩუნა ამ ყველა პოზიტივი, ამ ყველა სიყვარული და ამაში იყო გულწრფელი. ეს მართლა ძალიან იხარეთ და იბედნი. პატივია ჩემთვის თქვენი შეფასება, დიდი მადლობა. მოკლედ, დაგემშვიდობებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ დიდი მადლობა. სხვა რა კურსის სტუმრები, მომოხუშე ხვედრამე წამოდებით. გელოდებით თეატრში. აუცილებლად.